მოციქულის მოწაფე. ავლე მოციქულის მოწაფე. აეროპაკ აეროპაკში იმაში, თქვი ათენში როცა ხადაგებდა პავლე სხვა ფილოსოფოსებთან ერთად ესეც უსმენდა და როგორც კი ხადაგა იმ წამსვე გახდა მისი მოწაფე. რამოდენიმე ესეთი განსაკუთრებული ამბით ხასიათდება ეს წმინდა. ერთი იყო. გაჩერდი მასიარო. ეხლა ეს სულ ერთ. ესე იგი. როდესაც ის აეროპაკში ქადაგებდა ათენში, ქადაგებდა რა თავის ფილოსოფიურ მოძღვებას რა საუბრობდა, ლექციას გატარებდა, უცებ დაბნელდა. ეს იყო ჯვარცმის დღე. და შუა დღეზე რო დაბნერდა, მაშინ არ იყო ქრისტიანი, რა თქმა უნდა, ისა დიონისიო არეოპაგელი და რა მოხდა თქვა? ეს რო შეუცლებელია, იმიტომ რომ მზის დაბნელება სხვა მოვლენა იყო, იქ იცოდნენ მზის დაბნელება, აცხადებდნენ ამ და ამ დღეს იქნება და ძველათაც და ეხლა. და ეს არ იყო მზის დაბნელება და იმიტომ გაუცდა და ნახეთ როგორი საწინასწარმეტყველო სიტყვები წარმოხვა. ესო ანუ ღმერთს ებნო, ესე იგი ღმერთი იტანჯება. ან სხვა არ ვიცი როგორ უნდა შეაფასო. და მერე როცა პავლე მოციქულმა იქადაგა რომ ღმერთიო ევნო და ჯვარსაცვესო და დაღამდაო დღისგანვე, გაახსენდა ის იმას დიონისეს და იმ წამსვე იწამა ძმანო და დანო პავლეს ქადაგები და გახდა ქრისტიანი. და მეორე ვითაც ესეთი განსაკუთრებული ეს წმინდანი, როდესაც ის ქადაგებდა, ისა როდესაც ის გახდა, ის არის მღვდელმოწამე, ქრისტიანობისთვის აწამეს, თავი მოკვეთეს, მან აიღო ეს საკუთარი მოკვეთილი თავი, აი ესე რაღაც აიღო ურთი რაღაცაგან, ესე რომ დაიდო, აი ესე თავის მოკვეთილი თავი, ასე ამოიღო ესე ეკლესიაში და დაახლოებით დიდი მანძილი 1 კილომეტრი გაიარა, სან უფრო დიდი მანძილი გაიარა, სანამ მივიდა იმ ტაძარში, სადაც ლოცულობდა, მივიდა იქ დაგროს თავი და დააწვა და განუტევა. ესეთი ამიტომ და ის არის პარიზის ფარველი, პარიზშია დაკრძალული და ამიტომ ალბათ ვინც პარიზში ყოფილხარ, იყიდება სუვენირი, ქანდაკება თავ მოჭრილი არეოპაგის, ესე იგი დიონისეს ამოჭრილი, აი ესე იღლიაში თავისი თავი და ეს სუვენირი პარიზში თუ შეამჩნევ, ვინც დაიხარ პარიზში არის დიონისე არეოპაგი. მისი მადლი შეფოთიოს გამოჩნდა.